როდის ჩაუტარდება რეაბილიტაცია ამორტიზებულ საფეხბურთო მოედნებს. გორში წლებია სიძველისაგან დაზიანებული, მინი სტადიონების მოწყობას ითხოვენ. მაგალითთვის გეტყვით, რომ რეგიონის ფეხბურთის ფედერაციაში საგანგაშოდ აფასებენ იმ ვითარებას, რაც ამხრივ ქალაქში არის. გეგმოს თუ არა, ზურაბ ჯირკველიშვილი მისი მერობის ბოლო წელს სტადიონების პრობლემის მოგვარებას ნიკა გაბლიშვილი მაგარკვია. Мишо Лука და ალეკო სუსხიანი ამინდის მიუხედავად სადგურის დასახლებაში სპორტულ მოედანზე სათამაშოდ დღესაც მივიდნენ. Ამბობენ რომ თავისუფალ დროს აქ ხშირად იკრიბებიან, თუმცა ბურთით თამაშს ვეღარ ახერხებენ. მათი თქმით, მინი მოედანი დაზიანებულია და მოშლილი ინფრასტრუქტურის გამო აქ ფეხბურთის თამაში თითქმის შეუძლებელია. Стадионზე 20 მოდივარ, დანგრეულია სტადიონი და აი ძალიან გვინდა ახალი სტადიონი აშენდეს. ყველას გაუხარდება და რა ვიცი, ბევრი მოვლენ აქ სათამაშოდ, დებს ვესვით, ხან ფეხბურთს ვითამაშებთ. ძალიან მინდა რომ ახალი სტადიონი ავაშენოთ. ჩვენ ვერ თამაშობთ სტადიონზე, რადგან არ არის შეკარგა გაკეთებული, ხან იქით გადავარდება, მაგრამ ჩვენ ვითხოვთ რომ გაგუკეთონ სტადიონი. ეს ჭალის დასახლებაში მდებარე სპორტული მოედანია. Проблема სადგურის მსგავსად აქაც იდენტურია. მოსახლეობის თქმით, სტადიონზე სპორტული ინფრასტრუქტურა წლებია მოშლილი არის, გამოც ბავშვები სათამაშოდ სხვა უბნებში დადიან. ადგილობრივები ზაფხულის დადგომამდე მის რეაბილიტაციას ითხოვენ. ყოველ დღე გავდივარ სტადიონზე და რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა, თუ მოწესრიგებული იქნება. სტადიონი გჭირდება ბავშვებისთვის, აი ხო ხედავთ როგორ თამაშობენ. არაკეთებენ და რა ქნა, ჩვენ რა შეგვიძლია. ჭირავდი მომარება და პატრონი არ აყავს, ეგარი მეტი არა. გორსა და გორის მუნიციპალიტეტში სპორტულ მოედნებზე მოშლილ ინფრასტრუქტურაზე საუბრობს შიდა ქართლის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. გია რევაზიშვილის თქმით, პრობლემა კომპლექსურია და მისი მოგვარება მალე უნდა მოხდეს. რევაზიშვილი ადგილობრივ ხელისუფლებას ურჩევს, რომ სტადიონების მოვლა-პატრონობა ღირსეულ კომპანიას ჩააბაროს. Горса და გორის რაიონში ხელურსაფარიანი მოედნებია გაკეთებული დიდი წლების წინ, რომლებსაც ვადა გაუვიდათ. ყველა ხელურსაფარიანს თავისი ვადა აქვს, ვადაც გაუვიდა და არის გაპარტახებული. ამიტომ საჭიროა დიდი ყურადღების მიქცევა, რეაბილიტაცია ამ მოედნებისა. ამიტომ უნდა ჩაბარდეს ისეთ სამსახურს, რომელიც ამას მოუვლის, გაუფრთხილდება, იქ სეთკა გაფუჭდება, ამას მიხედავენ, იქ რაღაც კარი გადმოვარდება, მოძურება, იქ ყველაფერი ამას მიხედვა უნდა. ჭალისა და სადგურის დასახლების მსგავსად გორში რეაბილიტაცია 10-მდე სპორტულ მოედანს ესაჭიროება. მერიაში ამბობენ, რომ ამ მიმართულებით სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება. წელს დაგეგმილია 10 სპორტული მოედნის რეაბილიტაცია, ესა მუნიციპალური განვითარების ფონდის, ასე ვთქვათ, დაფინანსებით. ამჯერად 26 იანვარს გამოცხადდა ტენდერი დასრულდება 27 თებერვალს, რის შემდეგაც გამოვლინდება გამარჯვებული და სავარაუდოდ 8 მარტის შუარეცხვებიდან გაფუძდება ხელშეკრულება და დაიდება ხელშეკრულება და დაიწყება სამუშაოები. გორის მერიაში ამბობენ, რომ ქალაქში არსებული მინი მოედნების რეაბილიტაცია მუნიციპალური განვითარების ფონდის თანადაფინანსებით მოხდება. სტადიონების რეაბილიტაციის სამუშაოებზე 1 000 000 ლარზე მეტი დაიხარჯება.